გამოდოთ. კატო საღამოები რადიო იმედზე. საღამომშვიდობის რადიო იმედის ეთერშია გადაცემა კატოს საღამოების ეთერის სტუდიაში მშვიდობთ მე კატე და ხმის რეჟისორი თამუნა და ეს არის ჩვენი პირველი გადაცემა ამ სეზონზე. ამიტომ ალბათ უფრო განსაკუთრებულად მე მოგესალმოთ და ამიტომაც განსაკუთრებულად მეორედ მოგესალმებით და განსაკუთრებული ადამიანის შესახებ ვისაუბრებთ. დღეს მე მინდა გითხრათ რა ახალ სეზონზე ჩვენ გვექნება ესეთი ცვლილება, რომ რაღაცა გრანდიოზული და საოცარი და სასწაული არა და მერქები და ჩილქები არ გამომივა, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ ამჯერად უკვე ხუთშაბათს დავუთმობთ განსაკუთრებით კლასიკურ მუსიკას და პერიოდულად გავაზავებთ ხოლმე არა კლასიკური მუსიკითაც. ანუ ვისაუბრებთ იმ მუსიკოსებზე, რომლებმაც განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს და რომლებსაც დღესაც თავგამოდებით ვუსმენთ ამ პიანისტებს, მათ მიერ შესრულებულ ნაწარმოებებს, უფრო სწორედ და თავსაც ხედავთ ისევ აღნიშნავ, რომ არა მხოლოდ კლასიკური მუსიკის შემსრულებლების შესახებ ვისაუბრებთ. ვინც კი საინტერესოდ მოგვეჩვენება, თქვენ შეგიძლიათ თავსაც ხედავთ თქვენ მოსაზრებები გაგვიზიაროთ 9778 ხო გვაქვს ესე ჩვენ და ხო ფუნქციონირებს. აი ამ დამოგზავნეთ თქვენ SMS გზავნილი თქვენი სურვილები გამოთქვათ და ის ბატონი ვინც დღეს შევარჩია ჩვენ ძირითადად ხელოვანების შესახებ ვისაუბრებთ ხოლმე, მაგრამ ამ ბატონის შერჩევა რამოდენიმე ფაქტმა განაპირობა. ერთი ის, რომ ყოველთვის მინდოდა მის შესახებ გადაცემის გაკეთება და საუბარი და უაღრესად საინტერესო ბატონია. მეორე ალბათ იმან, რომ იმ ფაქტმა, რომ ამ პროფესიის ადამიანების მიმართ ეს ბატონი არის ფსიქიატრი, ძალიან ხშირად არის ცუდი და აგდებული დამოკიდებულება. გნებავთ ფილმებში, გნებავთ წიგნებში, გნებავთ ნებისმიერ არც სპექტაკლებშიც ალბათ არ მახსენდება უბრალოდ ეს და გამოდის, რომ ისინი არაფრის მაგნისები არ არიან, გვატყუებენ ყველა დადის მათთან ადამიანი, როცა ამს მისაჭიროებას იგზნებს და ისინი გვატყუებენ ყველა გჭყიპავენ წამლებით ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე პირადად ვინაიდან და რადგანაც რაღაც რეკლამისებით გამომივა და ამიტომ არ მაქვს უფლება რომ გამოვაცხადო პირადად ვის ვძღვნი, მაშინ ვიტყვი რომ აი ყველა იმ ადამიანის სახელით, ვისაც ჭირდება ფსიქიატრი და ვისაც აუცილებელია მასთან მისვლა, ვუძღვნი იმ ფსიქიატრებს, ვის მიმართაც მაქვს უდიდესი პატივისცემა. ისინი არიან საქართველოში მცხოვრებლები და მართლაც ისინი აკეთებენ იმ საქმეს, რასაც უნდა აკეთებენ ღირსეულად და აქვთ საოცარი სურვილი იმისა, რომ მათი პაციენტები იყვნენ ჯანმრთელები, მათი ყველაზე ალბათ პაციენტებს შორის ყველაზე ჯიუტი პაციენტები, იმიტომ რომ არის ძალიან ხანგრძლივი მკურნალობა ზოგჯერ და როცა ხანგრძლივი მკურნალობა პაციენტები ძალიან ვჭირველობთ. დრო გადავდეთ იმაზე, ვის შესახებაც ვისაუბრებთ და ამ ადამიანზე. საქმეში ჩახედული ხალხი ამბობს, რომ ალბათ ძალიან სწორია ფიოდორ წუჩევის ის ფრაზა, რომ ნეტარია ვინც ეს სოფელი საბედის წორე წუთებში მოინახულა, ის ყოველად სახი ერთი ხმის თანამოსაუბრედ ნადიმზე. ეს ბატონი, მისი სახელი არის ვიქტორ ფრანკლი და ის არამხოლოდ გამოჩენილი მეცნიერია, თუმცა ეს ასია და საპატიო ჯილდოების და ხარისხების სხვადასხვა მსოფლიო სხვადასხვა უნივერსიტეტების მიერ მისთვის მინიჭებული ამ ჯილდოების სახელი ლეგიონია და მისი წიგნი, რომლის შესახებაც ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, ეს არის წიგნი, რომელიც არ დამორჩილებია არანაირად ინტელექტუალური მოდის კაპრიზებს და არანაირად არ გადასულა მოდიდან და ეს იყო კაცი, რომელმაც იცოდა და რომელიც ამბობდა, რომ ყველა დროს ესეჭიროება თავისი ფსიქოთერაპია. ეს იყო კაცი, რომელმაც თავისი პროფესია 3 წლის ასაკიდან, როგორც ამბობენ, იცოდა რომ ექიმინდე ყოფილიყო, მაგრამ რა განხრა ერჩია ეს 3 წლის ასაკში გაუჭირდება და გადაეწყვეტა, რომელმაც ზიგმუნდ ფროიდის გავლენით გადაეწყვეტა ფსიქიატრობა, თუმცა მაინც და მაინც არ იყო მისი მიმდევარი, ალბათ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ მას ძალიან ბევრი, თუნდაც იგივე ქართველი კვაზი ინტელექტუალისგან განსხვავებით, მხოლოდ ზიგმუნდ ფროიდის თავფორცელი არ ჰქონდა წაკითხული და არ იყო გაოგნებული, ისევ და ისევ ალბათ ისევ ქართველი კვაზი ინტელექტუალების სხვა შესახებ ვერ ვისაუბრებ, არ ვიცნობ ასე არა სხვა ქვეყნებში მცხოვრებ ადამიანებს და მათგან განსხვავებით არ ეშინოდა იმის, რომ დავუშვათ ეს ლიბიდო ღმერთო კი მომკვალი, ეს რა თქვა და ახსენა ფროიდმა და მე არ უკავშირებდა ამას ყველაფერს, რაც დასაკავშირებელი იყო და არ იყო დასაკავშირებული. ეს იყო უაღრესად რელიგიური ადამიანი, მაგრამ ყოველთვის თავს არიდებდა ამაზე საუბარს, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდა, რომ
რა იყო თვითონ ფსიქოლოგის და ფსიქიატრის მოვალეობა და ის დარწმუნებული იყო რომ ფსიქოლოგი და ფსიქოთერაპევტი მოვალეა რომ გაეუგოს ნებისმიერ ადამიანს და დაეხმაროს ნებისმიერ ადამიანს მიუხედავად და იმისა მორწმუნეა ეს ადამიანი თუ არ არის მორწმუნე და ზოგადად მან ძალიან კარგად იცოდა ისიც რომ სულიერება და რელიგიურობა ეს არ არის მათ შორის ტოლობის ნიშანი ვერაფრით ვერ დაისმევა და ერთ-ერთ ლექციაზე მან განაცხადა რომ ბოლოს და ბოლოს ღმერთისთვის თუ კი ის არსებობს გაცილებით მნიშვნელოვანია კარგი ადამიანი ხართ თუ არა ვიდრე ის გჯერათ მისი თუ არა თვითონ ეს წიგნი ძალიან ცნობილი და განთქმული ფსიქოლოგის საკონცენტრაციო ბანაკში რომელიც დიდი ძალიოდენებით გაიყიდა და მართლაც არან ძალიან ბევრი ენაზე გადაითარგმნა მის სამწუხაროდ ვერაფრით ვერ მოვიძია არის თუ არა ქართულად თარგმნილი მაგრამ ვინც ინგლისურად კითხულობთ და გაქვთ ამის სიამოვნება თავისთავად ხადია თუ არ გაცნობი ხართ შეგძლიათ ასე მოიძიოთ გერმანულად არის თარგმნილი და მაინც ნებისმიერ შემთხვევაში უთხარი ცხოვრებას გერმანული გამოცემის სათაური არის და მაინც ნებისმიერ შემთხვევაში უთხარი ცხოვრებას დიახ და ასევე თუ კი რუსულად კითხულობთ და თქვენც ჩემსავით იმპერიაში გაიზარდეთ და ერთადერთი ბენეფიტი რაც შეიძლება და ყოფილიყო სხვა ენის სწავლა საკუთარი ენის გარდა აი ეს ბენეფიტი თუ გაქვთ მაშინ ამავე სათაურით არის რუსულადაც გამესული და ეს წიგნი აუცილებლად მინდა ისიც აღნიშნო რომ მან როდესაც გამოცა 1956 წელს გამოსცა ავტორის მითითების გარეშე ავტორი იყო ანონიმური იმიტომ რომ ვიქტორ ფრანკლმა განაცხადა რომ აი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ის ვინ არის ავტორი რამდენადაც მნიშვნელოვანია ის რომ აი ცოცხალი მოწმე იყოს ვიღაცა იმისა თუ რა ხდებოდა საკონცენტრაციო ბანაკებში და როგორ ცხოვრობდნენ იქ ადამიანები და როგორ რჩებოდნენ ისინი საკუთარ თავად ჩვენებაც ცოტა მოგვიანებით აი ამაზე ისევ ვისაუბრებთ მაგრამ ამ წიგნის შესახებ მე აღნიშნე უკვე რომ ინტელექტუალური მოდის ჭირვეულობა მას ვერაფერი ვერ დააკლო ის ხუთჯერ იყო გამოცხადდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ხუთჯერ გამოცხადდა წლის წიგნად და გარდა ამისა 90-იან წლების დასაწყისში, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესის ბიბლიოთეკის დაკვეთით საყოველთაო გამოკითხვა ჩატარდა იმ მიზნით, რომ გამოერკვიათ, რომელმა წიგნებმა მოახდინა ყველაზე დიდი გავლენა ადამიანების ცხოვრებაზე, აი ამ ათეულში მოხდა სწორედ ჩვენი ბიჭის ვიქტორ ფრანკლის წიგნი. თვითონ ჩვენი ბიჭი დაიბადა ვენაში, წიგნამდე რა ამბები ხდებოდა მის თავს, რომ გადავიდეთ ამ ამბებზე. და ეს იყო საშუალო შეძლების ებრაულ ოჯახში დაიბადა მისი დედა რომლის შესახებაც ის ძალიან ყოველთვის ამაყად ამბობდა და ძალიან ამაყობდა ამით ვიქტორ ფრანკლი მისი დედა იყო შთამომავალი ცნობილი ხასიდი ბრძენისა რაბი ლევისა თავის დედას ის ყოველთვის ახტერდა როგორც სიკეთის განსახიერებას ძალიან გულითად ადამიანს ძალიან ემოციურ ქალს აი мама კი მისთვის იყო საერთოდ ეს სამართლიანი ნების მაგალითი мама იყო კაცრი ბატონი სპარტანული ცხოვრების წესით აირეთიანი მაგრამ არა ძუნწი და ის გამოირჩეოდა იმით რომ ჰქონდა ეს საოცარი შეგრძნება პასუხისგებლობის ძალიან დიდი შეგრძნება ჰქონდა საკუთარი თავისთავად ხარ ხვისი არა თორეს ხვისი პასუხისგებლობა ყოველას კარგად გესმის მოვალეა და ვარა და ცაისეთი თავისი პრინციპები ქონდა საკმაოდ მყარი და ცოტა გარკვეულწილად ცოტა პედანტიზმამდე და სიჯუტემდე მისულიც ნუ და თვითონ მამის მიმართ ჩვენს პირს ყოველთვის ქონდა ესეთი ძალიან დიდი სიყვარული და მიჯაჭვულობა მისი მშობლები იყვნენ უაღრესად რელიგიურები თუმცა ამავდროულად გარდა მათ ქონდათ ძალიან სერიოზული მიდგომა მცნებების მიმართ მაგრამ ამავდროულად ძალიან კრიტიკული და რეფორმატორული მიდგომა თვითონ ვიქტორის ბავშვობა ვიქტორ ფრანკლის ბავშვობა იყო ესეთი საკმაოდ კარგად ჩაიარა ბავშვობა მაინც ჩაიარა საბედნიეროდ მისმა კარგმა და მისი მშობლები მას ჰქონდა ესეთი ზრუნველი მშობლები ყავდა რომლებიც ამავდროულად ეს არ იყო ესეთი ჰიპერტროფირებული ზრუნვა რომელიც თუნ თქვას გიშლის და მისთვის თავისუფლება არ არის არ შეუზღუდას ფრანკლების ოჯახში მის გარდა იზრდებოდა კიდევ ერთი ვაჟი და ერთი ქალიშვილი და მეორე მშობლიო ომს ხოლო და მხოლოდ ვიქტორ ფრანკლი და მისი და გადაურჩნენ
Victor Franklis და მე უკვე აღარ ავსტრიაში გადავიდე, ავსტრიიდან გადავიდე საცხოვრებლად, თუ არ ვცდები კანადაში თუ სწორად მახსოვს და ნუ აღარასოდეს აღარ დაბრუნებულა ვენაში, ესეც თუ სწორად მახსოვს. თვითონ ჩვენი ბიჭი იყო უაღრესად რელიგიური, მაგრამ ეს მისი უაღრესი რელიგიურობა და დამოკიდებულება ღმერთის მიმართ ამ ყველაფერს არაფერი საერთო არ ჰქონდა კონფესიურ რელიგიურობასთან. მოგვიანებით ის ამბობდა, რომ ღმერთი ეს არის შენი შინაგანი დიალოგის ყველაზე ინტიმური თანამოსაუბრე. ახლა საინფორმაციო გამოშვების დრო დამდგარა და მე გავაგრძელებ საუბარი ვიქტორ ფრანკლის შესახებ. არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეცე. გწელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ვიქტორ ფრანკლის შესახებ. ყველაზე საინტერესო ბატონის შესახებ ჯერ კიდევ არ გვითქვამს ჩვენის ყველაფერი საინტერესო, რაც ამ ბატონს ციგნის გამოცემამდე გადახდენია და ეს ციგნი და მერე საპატიო ჯილდოები, ეს ყველაფერი კიდევ არაფრად მოგვეჩვენება იმასთან, რაც მას გაუკეთებია, ჩაუდენია და მოუმოქმედია და ეს ყველა საპატიო ჯილდო მან მართლაც და დამსახურებულად მიიღო. და ჩვენ შევჭირდით იქ, რომ როგორ ჩაიარა თვითონ და რა ხდებოდა. Ну, მისმა ბავშვებმა ჩაიარა ძალიან შვიდად, ძალიან კარგად, ძალიან ბედნიერად, კიდევ კარგი ბავშვობა მაინც ჩაიარა მისმა ბედნიერად. Да, ყმაწვილ კაცობაში სხვა შორის ისეთი სოციალისტური გადაცემებიც ჰქონდა მას და პოლიტიკურ პარტიებს. ის ყოველთვის აფასებდა და პოლიტიკურ მოღვაწეებს, ყოველთვის მათ პროგრამებს აფასებდა და კლასიფიკაციას უკეთებდა მხოლოდ და მხოლოდ იმის მიხედვით, როგორი იყო მათი ეთიკური მიდგომა, იმიტომ რომ მისთვის მნიშვნელოვანი იყო ამა თუ იმ პოლიტიკოსისათვის მიზანი ამართლებდა თუ არა საშუალებას, თუ კი თუ მისთვის არსებობდა რაღაც მიუღებელი საშუალება, რომელსაც ის არავითარ შემთხვევაში არ მიმართავდა, რაც არ უნდა კეთილშობილი ყოფილიყო მიზანი მის მისაღწევად. Ну, ის უკვე აღნიშნა, რომ ძალიან ადრე, 3 წლის ასაკში უკვე ცოდნია ჩვენს ბიჭს, რომ უნდა და ექიმობა. მაგრამ გარდა ამისა, მას ჰქონდა ძალიან ფართო ინტერესები და დღეს ერთ ჩვენს მეგობართან ერთად ხალისობდით სწორედ ამაზე, რომ ხუთესანი ხალხის მიმართ რატოღაც ისიც სხვა ჩვენს ფილმებიდან გამომდინარე, ალბათ რაღაცა სხვა მხატვრული ნაწარმოებიდან გამომდინარე, არის ესეთ სტერეოტიპული მიდგომა, რომ ესეთი ჭკვიანი ისინი ვინც ფრიადოსნები არიან, ისინი არაფერს არ ეკეთებენ სხვას, გარდა მეცადინეობისა არანაირად არ ერთობიან და რაღაცა არ მოსაწყენი ხალხი არიან. და მე პირადად ვისაც ვიცნობდი ხუთესანს და ვინც ანუ მე არ გულისხმობ ხუთებს მიღებულს იმით, რომ ძალიან ზიხარ-ზიხარ ბევრს იზეპირები, ისინი ამდენს არ მეცადინეობდნენ, ნამდვილად მათ ჰქონდათ ის გონება, რომელიც საშუალებას ეძლევდათ გარდა იმისა, რომ ემეცადინათ, კარგადაც გართულიყვნენ. ერთი ძალიან კარგი ბლოგერი, სამწუხაროდ აღარც არ მახსოვს, უნდა მაპატიოს მისი სახელი, არ მახსოვს, მაგრამ ძალიან კარგი სტატია აქვს მას, სადაც ის წერს, რომ კარგი, ესე იგი კარგი ამრები ვერასოდეს გახდები თუ შტერი ხარ და ყველაზე კარგი ამრები როგორც წესი ხუთესანი გოგოები ხდებიან. და ისევ რომ მიუბრუნდეთ ჩვენს ბიჭს, ისეთი იყო მის ინტერესები, იყო ძალიან ფართო, რაღაცა პერიოდი ძალიან თავაშვებულადაც ცხოვრობდა, გადაცე ესე ქალებში ძალიან პოპულარული იყო და ძალიან ბევრს ერთობოდა, დადიოდა სხვადასხვა რესტორნებში და ასე შემდეგ. როგორც ყმაწვილი კაცი უნდა ერთობოდეს წესით, თორემ რა 40 გადაცილებს გაახსენდება, აქამდე რატო არ გავერთეო და ой, ой, ой. არა, ყველაფერი რიგზე მაქვს, უბრალოდ ეს გამოვხატე, რა შეიძლება ამას ყველაფერს მე მოყვეს და ამას მიგმართავ. და ეს აღნიშნეთ კიდეც გადაცემის ძინანაცილში, რომ თვითონ ფსიქოანალიზის გავლენით გადაწყვიტა ფსიქიატრობა, თუმცა საბოლოოდ ფსიქოანალიზი მას მაინც და მაინც თვალში არ მოსდიოდა. და მას ესეთი უბრალოდ ამ არჩევანში დაეხმარა მას და თუმცა ერთ პერიოდში მას ჰქონდა ფროიდის გავლენა, ძალიან დაინტერესებული იყო ამ ყველაფრით და ჯგენი ადამიანი შეუძლებელი იყო იმ დროის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი საინტერესო თეორიით არ დაინტერესებული იყო და ნუ ნაცვლად ისევ და ესევ ჩვენ როგორც გვახასიათებს ხოლმე არ წამიგითხავს, მაგრამ ვეთანხმები გამყრევლის განცხადებას ამას ვერიტყო. და და ზიგმუნდ ფროიდი თუ კი წერდა, რომ მე ჩემს კვლევებში ადამიანის ფსიქიკის უზარმაზარ შენობაში, სარდაფში გავჩერდი, აი ჩვენი ბიჭისთვის, ვიქტორ ფრანკლისთვის ეს სარდაფი ძალიან არაკმაყოფილებდა მას და ის ზემოთ და ზემოთ მიიწევდა.
1928 წელს მან ჩამოაყალიბა უფასო კონსულტაციის მინდა უცებად აღნიშნა, იმიტომ რომ მე ამ გარკვეული მოხშირებული სუიციდური შემთხვევებიდან გამომდინარე მოვიხსენია ისიც, რომ ფსიქიატრებმა იქნება ეს ქნა, ფსიქიატრებმა იქნება ეს ქნა და ნამდვილად ცდილობენ ის ადამიანები, რაზეც ხელი მოუწოდებათ, როგორც შეუძლიათ. დღეს ნამდვილად ვარ ფსიქიატრების ვექილი, მაგრამ ისინი იმსახურებენ ამას. მე მგულისხმობ ნამდვილ და კარგ ფსიქიატრებს, ვინც საქმეშია ჩახედული და იცის თავის საქმე და უნდა რომ ისი პაციენტი კარგად იყოს და არა ისეც, როგორიც ნებისმიერ სხვა პროფესიაშიც არიან ხოლმე შარლატანები და ცუდი მეპური არ გინახა. და მე მგონია რომ აი ის ვინც აცხობს პურს, ის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი, იმიტომ რომ ყველაფრის გარეშე შეიძლება გაძლო, შოკოლადის გარეშეც კი, მაგრამ პური არის ის, რაც ჩვენ ყოველდღე ყველას გვჭირდება. მათაც კი ვინც არ ჭამენ, უბრალოდ ძალიან უნდათ, მაგრამ გადაწყვიტეს, რომ რატოღაც დიეტის გამო არ შეექცნენ. და რო დავბრუნდეთ ჩვენს ბიჭს და რატომ მინდა ამის აღნიშნა, რომ მან 1928 წელს ჩამოყალიბეს უფასო კონსულტაციებს უწევდა ის ახალგაზრდა ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ რაღაც გარკვეული სულიერი პრობლემები, ის ცდილობდა რომ სპეციალური ფორმები შეემუშავებინა უმუშევარი ახალგაზრდების დასახმარებლად, მათთვის ფსიქოლოგიური დახმარების გასაწევად და ერთ-ერთი მისი მიღწევა, რომელსაც ის ამბობდა რომ ეს იყო მისი მიღწევა და ამას თვლიდა რომ ეს იყო ძალიან დიდი მიღწევა მისთვის, მართლაც იყო ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდების კონსულტაციებთან იყო დაკავშირებული ის, რომ 1931 წელი, ეს იყო უბედნიერესი წელი, როცა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ბევრი წლის მანძილზე არ ყოფილა ასეთი რა, რომ არც ერთი კურსდამთავრებულს არ მოუკლავს თავი ვენაში და არც ერთ კურს დამთავრებულს მცდელობაც კი არ ქონია, იმიტომ რომ ხო არსებობს წარუმატებელი სუიციდიანტები, კარგია კიდე თუ წარუმატებელია სუიციდიანტი. და გარდა ამისა, მე უკვე ამ საქმიანობისა ჩვენი ბიჭი მე ვენის ფსიქიატრიულ კლინიკაში ეგრეთ წოდებული თვითმკვლელების პავილიონში მუშაობდა, სადაც მის ხელში გაერა 30000-ზე მეტმა სუიციდალური ტენდენციების მქონე პაციენტმა. თუმცა მე ნაცისტები გამოცხადდნენ ავსტრიაში და მას აუკრძალეს არიული წარმოშობის პაციენტების მკურნალობა მისი ებრაული წარმოშობიდან გამომდინარე. იმ საღამოს როდესაც ეს ჰიტლერის არმიამ დაიკავა ავსტრია, ჩვენს ბიჭს ამ დროს, ჩვენი ბიჭი ამ დროს მოხსენებას კითხულობდა თავისი კოლეგების წინაშე, ექიმი ფსიქიატრების წინაშე და მამ განცხადების თემა იყო ნევროზულობა, როგორც ჩვენი დროის მოვლენა. ერთ ფილმში როგორც არის, რა უცნაური, ადრე ნერვები მხოლოდ არისტოკრატიას აწუხებდა, ახლა ჩვენს მერძებესაც კი ნევროზი აქვს, აი დაახლოებით ასეთი სათაური გამოდის ალბათ ესიც. და აი მოხსენებას როდესაც ჩვენი ბიჭი კითხულობდა, გაიღო კარი, შემოვიდა კაცი, რომელსაც ეცვა ესესის ფორმა, კარში დადგა და განაცხადა რომ შეკრება დაამთავრებულია, დაიშალეთ. 1942 წელს ვიქტორ ფრანკლი ხდება ნევროლოგიური სტაციონარის როჩილდის ებრაული საავადმყოფოს ხელმძღვანელი და ეს იყო ერთადერთი საავადმყოფო, სადაც ებრაელებს ჯერ კიდევ ნებას აძლევდნენ ემუშავათ, იმიტომ რომ ებრაული საავადმყოფო იყო და საბედნიეროდ შეიძლებოდა რომ ლუკმა პურის გარეშე აქედან გამომდინარე არ დარჩენილიყო ჩვენი ბიჭი და გარდა ამისა ეს სამსახური მას აძლევდა მეტ ნაკლებ, ну правда зүсти იქნებოდა ძალიან მცირე უზრუნველყოფდა იმას და მცირე დაცვას იმისა რომ მას და მის ახლობლებს ეს იხსნიდა დეპორტაციისაგან საკონცენტრაციო ბანაკებში. გარდა ამისა ვიქტორ ფრანკლი, აკაც ვიქტორ ფრანკლი იყო, იმიტომ რომ მან თავის სხვა კოლეგებთან ერთად მოახერხა და ძალიან ბევრი პაციენტი გადაარჩინა ევთანაზიისგან, ფაშისტური ევთანაზიისგან, რომლებიც თვლიდნენ რომ თუ კი არ იყავის როლყოფილი, ნუ მაშინ ამ ქვეყანად რა გესაქმებოდა და დაგეხმარებოდნენ რომ გაესტუმრებინე სხვა მიმართულებით. 1941 წლის მიწურულს ამერიკის საკონსულომ ჩვენს ბიჭს მისცა ვიზა და ძალიან დიდი ხნის მანძილზე ელოდა ის ამ ვიზას და სურდა რომ წასულიყო ვენიდან, მაგრამ უკვე რაც მან ეს ვიზა მიიღო და დგა პრობლემა იმისა რომ ეს მისი მშობლების პრობლემა, იმიტომ რომ მის მშობლებს არ ჰქონდათ ეს ვიზა და ეს ერთადერთი რეალური გზა რაც რჩებოდა მის მშობლებს ეს იყო საკონცენტრაციო ბანაკი. და ჩვენი ბიჭი ესე გზაგასაყარის წინაშე აღმოჩნდა, ან უნდა გამამშვიდებდა თავის მშობლებს და
ისინი ბედის ანაბარა მიეტოვებინა ან საკუთარ ცხოვრებას ჩამოსულიყო ფსონში და თან ამ ცხოვრების ფსონში ჩამოსვლას არანაირი შედეგი შეიძლება არ მოხდოდა იმიტომ რომ შეიძლება ეთქვა რომ მისთვის რა აი უკვე ყველანაირი ფსონი მიღებულია და დაგაგვიანდა და ანუ მის დარჩენაზეც არაფერი შედეგი არ მოხვდა გარდა იმისა რომ შობლებთან ერთად უკრავდნენ მას ეს თავს საკონცენტრაციო ბანაკში და ის მათ ვერანაირად ვერ დაეხმარებოდა თუმცა მე აღმოჩნდება რომ მოდით არ გავუსწრებ მოვლენებს ძალიან დიდხანს ვფიქრობდი ჩვენი ბიჭი რა გზას დასდგომოდა რამოდენიმე კვირა მოუნდა ამაზე ფიქრდე ეს არ იყო მისთვის მარტივი და ერთ დღესაც როცა სეირნობიდან ის დაბრუნდა შინ მან დაინახა რომ მამას დაინახა რომ მამას ედგა მაგიდაზე ედგა ნატეხი მარმარილოსი რომელსაც ერთადერთი ასო იყო ივრიცე და მამ გამოსახული და мама მაუხსნა რომ ეს იყო იმ სინაგოგის ნანგრევები რომელიც ნაცისტებმა დაანგრიეს და ეს იყო ეს მარმარილო ამ მარმარილოზე იყო ამოკვეთილი ერთ-ერთი მცნება და რეცეცი კითხა ვიქტორ ფრანკმა რომელი მცნება იყო мамам პასუხა რომ აქ ამოკვეთილი იყო მცნება პატივეც მამასე შენსა და დედასე შენსა რადგან კეთილი გიყო შენ და დღე გძილიყო ქვეყანას ესე და ამ მომენტში ჩვენა ბიჭმა გადაწყვიტა რომ დარჩენილიყო ვენაში და მისი ვიზა კი თქვარმა წაიღო იმავე წლის დეკემბერში 1951 წელს ჩვენმა ბიჭმა კიდევ ერთი ძალიან უცნაური რამ ჩაედინა იმ დროისათვის ის დაქორწინდა როჩილდის ავადმყოფოს ერთ-ერთ მოწყალების დაზე ეს იყო ტილი გროსერი და ეს იყო უგანასკნელი ებრაული ქორწილი ვენაში იმ დროისათვის მე ესე იყო რომ ყოველდღიურად ეს დამოკლეს მახვილივითი კიდე მათ თავზე დეპორტაცია საკონცენტრაციო ბანაკში და მე ერთვენიერ დღესაც დადგება ის დრო რომ მათ უკრავენ სწორედ აქ თავს როგორც მოსალოდნელი იყო თუმცა მანამდე ეს დამოკლეს მახვილივით ჩამოგიდებული საკონცენტრაციო ბანაკის წინაშე ჩვენი ბიჭი იწყებს წიგნის წერას რომლის სათაურია სულის მკურნალობა და ეს არის პირველი ვერსია მისი ძირითადი ნამუშევრისა, მისი ძირითადი ნაშრომისა და ვიქტორ ბრანკლი ფიქრობდა რომ თავად თუ ვერ გადარჩებოდა უკიდურეს შემთხვევაში გადარჩებოდა ეს წიგნი რომელზეც ის მუშაობდა და 1952 წელს დაიხურა როჩილდის ჰოსპიტალი სადაც ვიქტორ ბრანკლი მუშაობდა და ჩვენი ბიჭი ესე ოჯახთან ერთად საკონცენტრაციო ბანაკში გამგზავრეს და ერთადერთი რაც მან თან წაიღო ეს იყო ამ წიგნის ხელნაწერი რომელიც პავტოს სარჩელში კონტა ჩაკერებული ესე იმის იმედად რომ იქნებოდა ეს წიგნი შეენარჩუნებინა და გადაერჩინა 1954 წლის დეკემბრის 1954 წლის დეკემბრამდე ის არის ტერეზინშტატის საკონცენტრაციო ბანაკში სიყვარული და მოფერებით ტერეზინის გეტოში რომელიც შედარებით ესეთი მსუბუქი იყო ხო წერბუგიდგინეთ მსუბუქი იყო და თითიც საჩვენებელ გეტოდ ითვლებოდა ესე არ იყო ტერეზინშტატის ამბავი სამაგალითო გეტო იყო მოკლედ და აქ არ იყო მართლაც გაზის კამერები მაგრამ ნუ ეს არ წარმოადგენდა პრობლემას თუკი საჭირო იქნებოდა სხვა ბანაკში გაგაგზავნიდნენ ეშელონით და მოგიგვარებდნენ ამ საკითხს ყოველგვარი პრობლემის გარეშე და აქ თვითონ ტუსაღებს ჰქონდათ იმის საშუალება რომ მიუხედავად იმისა რომ ისინი სხვადასხვა ბარაკებში ცხოვრობდნენ და თვითონ ის თავის შობლებთან და ტილისთან მაშინვე დააშორეს მაგრამ ამის საშუალება მაინც ჰქონდათ რომ დღის მანძილზე მათ შეეძლოთ გარკვეულ საათებში ერთმანეთი მოენახულებინათ და ნუ საღამოს უკვე საკუთარ ბარეკებში ბრუნდებოდნენ და ანუ მომდევნო საათამდე უნდა გადავდეთ ხო თხრობ აი მომდევნო საათში ჩვენის აღვრებთ იმაზე რა ჩაიდინა რა შეძლო ვიქტორ ფრანკმა და არამხოლოდ მან ვიქტორ ფრანკმა აი საუცარ პირობებში და როგორ გოჭივით აღფრთოვანებულები არ უნდა ვიყოთ ჩვენ ზიმბარდოს ექსპერიმენტით და ბედნიერები ყველანი ღორები ვყოფილვართ თუ მოგინდება რომ იყო ღორი მაშინ შეგძლია იყო ღორი თუ არა მაშინ შეგძლია იყო ვიქტორ ფრანკლი არ გამოტოვოთ კატო საღამოები რადიო იმეცე
ვრცელდება ჩვენი გადაცემა და ჩვენ შევჭერდით იქ, რომ ტერეზინშტატში გავისტუმრეთ ვიქტორ ფრანკლი და მისი მთელი ოჯახი, მისი მშობლები და მისი ახალჩერთული ცოლი, ტილი გროსერი, და დრო გვაქვს ძალიან ცოტა, უფრო მეტის საუბარი შეიძლებოდა ამ ბატონზე, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი, რაც მინდა, რომ აუცილებლად ვთქვათ და ამიტომაც სხვა რაღაცები გვაპატიებენ, თუ კი ამას არ აღნიშნავთ. როდესაც ჩვენი ბიჭი მოხვდა ტერენზინშტატის გეტოში, აქ ის შეხვდა ექიმ კარლ ფლეიშმანს, რომელსაც უკვე ჰქონდა იმ დროისათვის ჰქონდა ეს გეგმა შემუშავებული, რომ შეექმნა ფსიქოთერაპიული დახმარების ორგანიზაცია ახლად მოსული ტუსაღებისათვის. და აი ამ ყველაფრის ჩამოყალიბება და ორგანიზება მან ჩვენ ბიჭს ვიქტორ ფრანკლს დაავალა როგორც ფსიქიატრს, და მთელი ამ პერიოდში, რაც კი მან ტერეზინშტატის გეტოში გაატარა, 54 წლამდე იყო ის ტერეზინშტატის გეტოში, ფრანკლმა მთელი თავისი საექიმო მოღვაწეობა, თავისთავად ხარდია საექიმო მოღვაწეობა იყო გასაიდუმლოებული, მან მიუძღვნა იმას, რომ დახმარებოდა იქ მყოფ ადამიანებს სხვა ფსიქიატრებთან ერთად და სოციალურ მუშაკებთან ერთად მთელი ცენტრალური ევროპიდან, ვისაც კი უკრეს თავი ტერეზინშტატში. ის ტუსაღებს სპეციალურ დახმარებას უწევდა და ამ სამსახურის, ამ საიდუმლო კეთილი სამსახურის მთელი აზრი და არსი იყო ის, რომ ისინი დახმარებოდნენ პირველი შოკის დაძლევაში ახალმოსულ ტუსაღებს და მათთვის გარკვეული მხარდაჭერა და დახმარება აღმოეჩინათ. გარდა ამისა, განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდნენ ისინი იმ ადამიანებს, რომლებიც განსაკუთრებული საფრთხის წინაშე იდგნენ. ესენი იყვნენ ეპილეპტიკები და ფსიქოპატები, ასევე ასოციალური ადამიანები, და გარდა ამისა, ისინი განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდნენ ხანში შესულებსა და უძლურთ, და იმ პირობებში, რა პირობებშიც ისინი მუშაობდნენ, აუცილებელი იყო განსაკუთრებული და საგანგებო ზომების მიღება იმისათვის, რომ ეს ყველაფერი მოემზადებინათ და ამ ყველაფერს ემოქმედა. ექიმები ცდილობდნენ, რომ ამ ადამიანებისათვის ფსიქიკური ვაკუუმი მოეხსნათ, ის ვაკუუმი, რომელიც ერთმა მხცოვანმა ქალმა და აღწერა სიტყვებით, რომ ღამით მე მძინავს, დღისიც კი ვიტანჯები. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო, რომ ეს ჯგუფი ფსიქოლოგიური დახმარებისა პრევენციას უკეთებდა სუიციდს, და ვიქტორ ფრანკლმა ჩამოაყალიბა საინფორმაციო სამსახური, და როდესაც ვინმე სუიციდალურ აზრებს გამოთქვამდა, ან რაიმე ქმედი, ან რაიმე კონკრეტული ქმედების შესახებ ისაუბრებდა, რომ ეს თავის მოკვლას აპირებს, ამ ყველაფერს ვიქტორ ფრანკლს აუცილებლად აცნობებდნენ, და ის თავად ამბობდა, რომ მთელი აი ამ ყველაფრის, მთელი ფსიქოთერაპიული სამუშაოს დევიზი, რომელსაც ჩვენ საკონცენტრაციო ბანაკში ვატარებდით, ალბათ ამ ყველაფრის დევიზი შეიძლება იყოს ნიცშეს სიტყვები, რომ იმან, ვინც იცის თუ რატომ იცხოვრებს, რატომ იცხოვრეს, ის ყველანაირ როგორს დაძლევს. და თვითონ ამ ტერეზინშტატში მან დაკარგა ორივე მშობელი, დედა მამამისი უკვე სულ რამოდენიმე თვე იცხოვრა ტერეზინშტატში, და მისი დედა კი გაზის კამერაში გარდაიცვალა ცოტა ხნით ადრე, სანამ აუშვიცში უკრავდნენ ჩვენ ბიჭს თავს, და აუშვიცში მას ტილი ფრაო ფრანკლი გაჰყვა საკუთარი ნებით, თუმცა მერე სხვა ბანაკში გადაიყვანეს და იქ დაასრულა სიცოცხლე ფრაო ფრანკლმა. მაგრამ ბოლომდე სანამ გამოვიდოდა საკონცენტრაციო ბანაკიდან, ჩვენი ბიჭი მას ჯეროდა, რომ ის ისე შეხვდებოდა ტილის. და ტერეზინშტატში რაც შეხება, როდესაც მამა შეიქნა შეუძლოდ, ვიქტორ ფრანკლის მამა შეუძლოდ შეიქნა, მას დასუსტა ამ უჭმელობისგან და პნევმონია დაემართა, და ის ძალიან დეტალურად აღწევს, ვიქტორ ფრანკლი დეტალურად აღწევს მამასთან საკუთარ განშორებას, ისინი იყვნენ ერთ ბანაკში უკვე იცით, ოღონდ სხვადასხვა ბარეკებში, და რა კი რეჟიმი ბანაკის ამის საშუალებას აძლევდათ, რომ დღის განმავლობაში ერთმანეთი ენახათ და ღამით საკუთარ ადგილებს დაბრუნებული იყვნენ. მამა უკვე 80 იყო გადაცილებული და ის ძალიან ცუდად იყო, კვდებოდა, სიკვდილის პირას იყო, და ჩვენმა ბიჭმა იცოდა, რომ მამის საათები დათვლილი იყო. როგორღაც და რაღაც მეთოდებით მან მოახერხა, მოიპოვა ერთი ამპულა მორფი და მამას ინექცია გაუკეთა, რათა ის მისთვის ტკივილები შეესუბუქებინა, და ბოლო სამი კითხვა, რომელიც მან დაუსვა მამას, იყო ის, რომ ისევ გტკივა? მამა მოპასუხა: არა, ხომ არ გინდა რამე?
მამამისევე პასუხა არა და რაიმეს თქმა ხომ არ გინდა და პასუხი იყო ისევ არა და ამის შემდგომ ვიქტორმა მამა საკუთრეს საკუთარ ბარაკში დაბრუნდა დარწმუნებული იმაში რომ მან ყველაფერი გააკეთა მან იცოდა რომ მეორე დღეს მამას ვეღარ ნახავდა იმიტომ რომ ეს იყო საათები იყო დათვლილი და ის იყო ბედნიერი იმით რომ ის მიხვდა რა მიზეზი ჰქონდა მის დარჩენას და უარის თქმას ამერიკის ვიზაზე იმიტომ რომ ის მიხვდა რომ სწორედ აი ეს იყო მისი მთავარი მოვალეობა რომ რამენაირად კივილი შეემსუბუქებინა თავისი მშობლებისათვის და თავადაც როდესაც ძალიან ბევრჯერ გადაურჩა სიკვდილს ეს არ იყო მისი ცხოვრება რომ აი ეს საკონცენტრაციო ბანაკში იყო და ამდენ კეთილ საქმეს აკეთებდა და თავად არასოდეს არაფერი არ აწუხებდა და არ იყო ნამდვილად ესე ძალიან ბევრჯერ ბეტზე გადაურჩა სიკვდილს და ერთხელაც როდესაც საღამოს მოწყობისას ის გადაამისამართეს ეშელონზე რომელიც ყოველდღიურად მოდიოდა ტერეზინშტატში და რომელსაც გარკვეული რაოდენობის ტუსაღები მიჰყავდა და გააზერნებდა გაზის კამერების მიმართულებით და უკან დაბრუნებული თავის დაცხადი არავინ უნახავთ ის გამოემშვიდობა დედას და თავის ცოლს და ის წავიდა ბარაკისაკენ იმ ფიქრით რომ ყოველფერი დასრულებული იყო და გამასავალი იყო მხოლოდ ორი ანუ თვითმკვლელობი დაესრულებინა სიცოცხლე ან გაზის კამერაში დაესრულებინა სიცოცხლე და თავად როგორ ციგნებს აი ბარაკისკენ მიმოვალმა უცებ იგზნო როგორ გათავისუფლდა ეს ყველაფრისგან ის მიხვდა რომ ცხოვრება თითქოს დასრულდა და ის იყო რაღაცა გვერდიდან მაყურებელი ამ ყველაფრის და ამ დროს მიხვდა ის ასევე რომ ცხოვრება მაინც ღია ყველაფრისთვის და მიუხედავად რაც არ უნდა უიმედობა იყოს როგორ თავად ამბობს ყოველგვარი უიმედობის და მიუხედავად აი ამის საწინააღმდეგოდ და მაინც რჩება რაღაც იმედი რომელიც ყოველთვის უნდა იყოს და თავად ამბობდა რომ რაც არ უნდა ცუდად იყოს საქმე თუ კი ჩვენ უმოქმედონი ვიქნებით ყველაფერი უარესად წავა და პესიმიზმი ვიქტორ ფრანკლი თვლიდა ეს არ არის უმოქმედობა ეს არ არის პასიურობა პირიქით პესიმიზმს იწვევს სწორედ აქტიურობა იწვევს და მერე მოგვიანებით მან თავის აი პესიმიზმს ტრაგიკული ოპტიმიზმი უწოდა და ისევ და ისევ ის ფიქრობდა რომ უნდა დაძლიო ის ერთგვარი ამპარტავნება ამბობდა ის რომ თითქოს და წინასწარიცი რა მოხდება იმიტომ რომ არასოდეს არ იცი რითი დამთავრდება ეს ყველაფერი ხო შეიძლება რომ ეშელონი არ მოვიდეს ხო შეიძლება რომ გზაში ააფეთქოს ხო შეიძლება რომ წავიდეს სადღაც იქ სადაც გაზის კამერები არ არსებობს და მეორე დღეს ეს იყო ერთადერთი შემთხვევა როცა ეშელონი არ მოვიდა და ეს იყო მართლაც ერთადერთი შემთხვევა ბანაკის ისტორიაში და ამის მიზეზი თუ რატომ არ მოვიდა სასიკვდილო ეშელონი არავინ არ იცის. მერე უკვე აუშვიცშიც გადააბარგეს და ესე არაერთი ბანაკი გამოაცვლევინეს მერე ის იყო კაუფერინგის დახაოს ფილიალის ერთ-ერთ ფილიალში გადაიყვანეს მერე იყო რომ ის გადაიყვანეს ასევე დახაოს სხვა ფილიალში ტურკჰაიმში და ბერგენ-ბელზენის საკონცენტრაციო ბანაკში მოხდა მისი ცოლი ფრაუტილი და აი ამ ყველაფერის მიუხედავად რაც მან გადაიტანა ვენაში როდესაც დაბრუნდა აღმოაჩინა რომ ის ყველაფერი რაც მასე რაც მის ცხოვრებას შეადგენდა აღარ იყო აღმოაჩინა რომ აღარ იყო ტილი აღარ იყო მისი დედა აღარ იყო მისი ძმა და აღარ იყო მისი უამრავი მეგობარი და უბრალო ნაცნობი ეს არ იყო მისთვის მარტივი ამ ყველაფრის გადატანა მაგრამ ის იყო კაც რომელსაც ჰქონდა ბალახის სიჯუტე რომელსაც საუკუნეებია თიბავენ და მაინც ამოდის და მერე დაწერა არაერთი წიგნი ძალიან მნიშვნელოვანი წიგნები უკვე აღნიშნეთ ის წიგნი ერთ-ერთი ფსიქიატრი საკონცენტრაციო ბანაკში და გარდა ამისა მას ჰქონდა კიდე ძალიან ბევრი ნამუშევარი და ნაშრომი და ამ ყველაფერზე რომ არ შევაჩეროთ მაინც თქვენი ყურადღება მის ცალკე სამეცნიერო მოღვაწეობაზე რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და უაღრესად საინტერესო მაგრამ ჩვენ საქმეში შევხედავ ხალხს ამდენი ტერმინოლოგია დაგვღლის ამიტომ დავასრულებ ამ ყველაფერს იმით რომ ის დაქორწინდა ისევ სხვა ჯერს 1957 წელს ის ისევ დაქორწინდა მედდაზე ამჯერად ელეონორ კატარინა შვინტზე ფრაუ კატარინა იყო მორწმუნე კათოლიკე და ამას არ შეუშლია მათთვის ხელი რომ პატივიცად ერთმანეთის რელიგიური ფონისათვის ისინი დადიოდნენ როგორც ეკლესიაში ასევე სინაგოგაში დღესასწაულობდნენ და აღნიშნავდნენ როგორც შობას ასევე ჰანუკას მათ ყავდათ ერთადერთი ქალი შვილი გაბრიელა რომელიც შემდგომში ბავშთა ფსიქოლოგი დადგა მისგან და ჩვენი ბიჭის კაბინეტში ყოველთვის ეკიდა ფრაუ ტილის პორტრეტი რომელსაც ძალიან დიდ პატივს მიაგებდა ფრაუ ელეონორ კატარინა შვინტი და ბოლოს ხო მას არ ჰქონდა ეს განცდა რომ აი ეს რომ კოლექტიური
კოლექტიური დანაშაული მისთვის არ არსებობდა და ის ამბობდა რომ დანაშაული და ღირსება ეს არის ყოველთვის ინდივიდუალური და არ აქვს მნიშვნელობა ესესის ფორმა გეცვა თუ არ გეცვა იმიტომ რომ ორივე მხარეს იყო ღირსეული ადამიანი და უღირსი ადამიანი და თუნდაც შეიძლება ესესის ფორმა გცნოდე მაგრამ თუ კი კარგ საქმეს აკეთებდი და რამენაირად ახერხებდი რომ ადამიანებს დახმარებოდი ესე იგი ეს უკვე კარგი იყო ესეთი მიდგომა ჰქონდა მას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ის დარჩა საკუთარ თავად საკონცენტრაციო ბანაკშიც კი ამ საოცარ ბანაკში რომელთანაც ალბათ ზიმბარდოს ეს განთქმული სტენფორდის ციხის ექსპერიმენტი ახლოსაც ვერ მოვა იქ ისეთი ექსპერიმენტები ტარდებოდა და რეალური საფრთხე იყო და იქაც არ იყვნენ ყველა არ იყო ნამდვილად ღირსეული მაგრამ აქ ამ ადამიანმა მოახერხა რომ ის დარჩა და არა მხოლოდ ის დარჩა, არამედ ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა საკუთარ თავად და მე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნოთ ერთი ფსიქიატრის ძალიან კარგი და ჭკვიანი ბატონის სიტყვები გავიმეორო რა ეს ზიმბარდოს ექსპერიმენტი ესეც ნუ მოგწონს და ესეც ნუ ვარ თამდე აღფრთოვანებულები და ნუ ვინ უგეშებთ თავს რომ ძალიან ხშირად ხო ჯესმენია რომ აი რააც უნდა ადამიანი მაინც აი ესეთი თუ გადაწყვეტ რომ ადამიანი ღორია შეიძლება მე გუდის კიცინის დაიწყო ალბათ ანუ ვიქტორ ბრანკლმა და ძმანმა მისმა ასე არი ფიქრეს და მისი ბოლო ლექცია რომელიც მან ჩაატარა ის როცა ჩაატარა ეს იყო 91 წლის პრაქტიკულად არ შეეძლო საუბარი და მხოლოდ 20 წუთი თუ შეეძლო საუბარი პრაქტიკულად ვერ ხედავდა მასაც კითხვა შეეძლო მაგრამ აი ესე მიუხედავად ამისა ამ კაც აღნიშნეთ რომ კონდა საუცარი ეს როგორც ბევრჯერ გვითქვას ბალახის იჯოტი რომელსაც საუკუნეებია ბავინდა მაინც ამოდის ის გარდაიცვალა 2 სექტემბერს 1998 წლისა და აი ამ ბატონის სიკვდილს მაინც და მაინც დიდი გამოხმაურება არ მოხოლია იმიტომ რომ ის გადაფარა სხვა სენსაციურმა სიკვდილმა დინით პრინცესა დაიანას ავტოკატასტროფაში მოყოლამ და ამ ყველაფერმა უკანა პლანზე გადაიტანა ჩვენი ბიჭის გარდაცვალება ის დაასაფლავეს ვენის ცენტრალურ სასაფლაოზე როგორც საპატიო მოქალაქე ვენისა და ეს იყო ადამიანი როგორც საქმეში ჩახედული ხალხი ამბობს ალბათ ყოველანი დავით ახმებით მათ რომელმაც შეძლო და უკეთესი დატოვა სამყარო და ყოველ შემთხვევაში თუ უკეთესი არ დატოვა მოახერხა ის რომ წინ აღდგომოდა სამყაროს დაცემას და ძველი კარგი ტრადიციის და კარგი წესის მიხედვით ეს ყველაფერი მან საკუთარი თავიდან დაიწყო ესეთი იყო ხევანდელი ჩვენი ბიჭი ფსიქიატრი ვიქტორ ფრანკლი და ხვალ ჩვენ ვისაუბრეთ გოგოზე ძალიან კარგ გოგოზე არაჩვეულებრივ პიანისტზე უდიდეს პიანისტზე ალბათ ერთ-ერთ უდიდეს პიანისტზე ეს იყო გოგო რომელსაც არ ჰქონდა უდიდეს პიანისტ რომელსაც არ ჰქონდა საკუთარი როიალი გამოდიოდა ჩატკეპნილი კედებით იმიტომ რომ ფეხი აწუხებდა და ისე არ შეეძლო დაკვრა ძალიან ხშირად ეძვა ერთი და იგივე კაბა ის იყო უაღრესად მორწმუნე რა ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ ხრივ და ამ ხრივის ჩემთვის არის ერთგვარი მორწმუნება ურწმუნებას დიდი მნიშვნელობა არ აქვს ვიქტორ ფრანკლის არ იყოს თუ კი ღმერთი არსებობს მისთვის ის უფრო მნიშვნელოვანია კარგი ხარ თუ არა ვიდრე ეს გჯერა თუ არა მისთვის მაგრამ ეს კალე რასაც აკეთებდა იმ დროს და ღიად რასაც აკეთებდა და გულზე დიდი ჯვარით გამოდიოდა კონცერტებზე როდესაც ყველა როდესაც იოსებ ვისარიონოვიჩი იდგა სათავეში და რომელსაც მან მისწერა რომ იოსებ ვესარიონოვიჩ მადლობას გიხდით თქვენი ფულადი დახმარებისთვის მე დღე და ღამე ვილოცებ თქვენთვის უფალი მოწყალია და ის თქვენ შეგინდობთ ერისა და ხალხის წინაშე ჩადენილ დანაშაულს ამ ფულს კი რომელიც თქვენ გამომიგზავნეთ იმ ეკლესიის რემონტ შევძირავ სადაც დავდივარ ეს ძალიან კარგი გოგო როგორც ალბათ ძალიან ბევრი თქვენგანი უკვე მიხვდა იყო მარია იუდინა და ხვალსაღამას წერეთ მის შესახებ ვისაუბრებთ მადლობა ყურადღებისთვის ხვალსაღამამდე გემშვიდობებით უსმინეთ რადიო იმედს გამოდოთ კატო საღამოები რადიო იმედზე